გამარჯობათ, დილა მშვიდობისა. დღეს მე კაი დღე მაქვს, იმიტომ რომ მივდივარ სკოლაში. ცენტრში სკოლაში. თქვენ კაი დღე, კაი მზიანი დღე და მე დაგნიშნავთ ერთი რაღაც 9 აპრილი ცენტრი დაგნიშნავთ, ვინც გინდათ ბაშვი შეიყვანოთ მან სკოლაში რაღაც და რა ვიცი, უნდა გინდათ რომ მოახედეთ, ნახოთ რა სკოლა აი რაღაც, რა სკოლა აი რაღაც, გაიგეთ? თქვენ კაი დღე, კოცნით და გული. მე უკვე მივდივარ. ახლა წავალ ჩემ დასთან, ვჭამ საჭმეს, აქ მე დავლია ჩაი და მე 10 საათზე მოვა მარშრუტკა და მივდივარ და მე 3 საათზე მოვალ. კარგად, ან ახლა ჩავაგდებ ეს ვიდეო, ან როცა მოვა ცენტრიდან მაგდოს. კარგად.